ალბანეთის ქალაქში კოდერში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა რამდენიმე დღიდან გადაუღებელ წვიმას. წყალდიდობა მოჰყვა სტიქიის შედეგად ქალაქი გარე სამყაროს არის მოწყვეტილი. ქალაქიდან ათასობით ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. 25000 ჰექტარი მიწის ფართობი მთლიანად წყალმა დაფარა. Სამხედრო ნაწილები და სამართალდამცველები მოსახლეობას უსაფრთხო ადგილზე გადასვლას შეხმარებიან. შკოდერის მცხოვრებლები კერძო სასტუმროებსა და დაწესებულებებში მოათავსეს. წყალდიდობის გამო საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა ასევე მეზობელ ბალკანეთის სამ სახელმწიფოში ბოსნიაში, სერბეთსა და მონტენეგროში.